studija. მოგესალმებით ბადუცემულო რადიო მსმენელებო, ჟურნალისტი გიორგი ჩოგოშვილი. დაიწყო სამუშაო კვირა, მორიგი სამუშაო კვირა დღეა სტუდიისა თქვენთან ერთად და რასაკვირველია ორშაბათი ჩვენმა მუდმივმა მსმენელებმა იციან, რომ პოლიტიკა, ეკონომიკა შეძღვნება. დღეს უფრო პოლიტიკურ ჭრილში იქნება საკითხები განხილული, ვინაიდან ქვეყანაში მიმდინარე მოვლენებზე გვინდა ერთგვარი ანალიზი შემოგთავაზოთ. ოპტიმიზაცია მიმდინარეობს მოგეხსენებათ, რეორგანიზაცია მიმდინარეობს ძალიან ბევრ სტრუქტურაში და საით მიდის პროცესი, ეს გვინდა გავარკვიოთ ჩვენ სტუმართან ერთად. ანალიტიკოსი ზა ლანჯაფარიძეა ჩვენ მოგესალმებით ბატონო ზალ. მოგესალმებით, მიესალმებით თქვენს რადიო მსმენელს. მადლობას მოგასალმებით ბატონო ზალ მობზანებისთვის და დაგვეხმარეთ გავარკვიოთ რა ხდება ქვეყანაში. იციან ჩვენმა რადიო მსმენელებმა, რომ ბევრი საჯარო დაწესებულება, პრაქტიკულად ყველა საჯარო დაწესებულებაში დაიწყო ეგრეთ წოდებული ოპტიმიზაციის პროცესი. ბევრი ადამიანი კარგავს სამუშაოს. სამუშაო, ასე იგი უმუშევრობა ისედაც იყო პრობლემა ქვეყანაში და უმუშევრობას ემატება კიდევ ათასობით ადამიანი. რა ხდება საითმიდის პროცესი და ამას კიდევ ემატება ის, რომ აგრეთვე არამხოლოდ საჯარო სექტორში, კერძო სექტორშიც ხდება რაღაც მსგავსი, მათ შორის აზოტის მაგალითი შეიძლება მოვიტანოთ. ერთბაშა 350 ადამიანის გაშვება საწარმოდან და იქ საპროტესტო აქციები. რასაკვირველია, აქვე ამავე კონტექსტში შეიძლება ისიც კი განვიხილოთ ბატონო ზალ, აგერ ბავშვთა სამყარო დაიწყო და ძალიან ბევრი ადამიანი დარჩა იქაც, ასე ვთქვათ, თვითდასაქმებულები იყვნენ და მათაც დახმარება ჭირდებათ. საპროტესტო მუხტი იზრდება ამის გამო ქვეყანაში, მღელვარება იზრდება და საითმიდის პროცესი, აი ეს გვინდა ამის გარკვევაში დაგვეხმაროთ. კიდევ ერთხელ მოგესალმებით. ახლა რაც შეეხება ოპტიმიზაციას, მათ შორის ზალბადოვე მაუწყებელ თავისთავად აკვარ და აქაც სერიოზული ამბები ხდება. დიახ, თქვენ უწოდეთ მას ეგრეთ წოდებული ოპტიმიზაცია და მე მგონი ეს თქვათ კარგად ახასიათებს ამ პროცესს, იმიტომ რომ როდესაც დაიწყო თქვათ აი მოდური ტერმინი ოპტიმიზაციით თქვათ შეფუთული შემცირებები სხვადასხვა სახელმწიფო უწყებებში, რატომღაც პრაქტიკულად არავის არ დაუსვამს კითხვა, თუ რატომ გახდა საჭირო ოპტიმიზაცია. ხო, ოპტიმიზაცია ნიშნავს ხო შემთხვევაში იმში ნარჩენ და კონტექსტით, რაც ჩვენ მოგვაწოდეს ხელისუფლების წარმომადგენელმა, ზედმეტი თანამშრომლების გათავისუფლებას, რომლებიც თქვათ დუბლირებულ ფუნქციებს ასრულებდნენ სხვადასხვა უწყებებში, ასე თქვათ იყო კადრების თქვათ გაბერვა, როგორც ითქვენ და ასე შემდეგ. აქედან გამომდინარე და კითხვა ისმის ასეთი, რომ ვინ შექმნა ეს თქვათ ეს საკადრო ზედმეტობა, ხო? ხო უნდა დადგეს იმ ადამიანების, იმ ხელმძღვანელების პასუხისმგებლობის საკითხი, ვის გამოთაც, ვისი ქმედების გამოთაც დღეს ხელისუფლებას უწევს ასეთი მტკივნეული ღონისძიებების გატარება და მას არ ქმნის ეს თქვათ სახელს ოპტიმიზაცია, ხო? ეს პროცესი, რა თქმა უნდა, არ დაწყებულ, არც გუშინ, არც გუშინში, ხო? 4 წელიწადი არის, რაც ქართული ოცნება არის ხელისუფლებაში და მას სავსებით შეეძლო ამ 4 წლის მანძილზე მოეხდინა იმ უწყებებში ეს ოპტიმიზაციად წოდებული პროცესი, რომ არ ყოფილიყო დაშვებული ის, რომ იქ მიიღოთ ადამიანები, რომელთა ფუნქციები იქ ქნებოდა დუბლირებული და შემდეგ უკვე, როდესაც ეს ფინანსურ-ეკონომიკური კრიზისი დადგა, უკვე დადგებოდა მათი გაშვების
აუცილებლობა, ხო? ბატონო ზალ, მე თქვენთან ოპონირებას არ ვაპირებ და არც არის წამყვანის ფუნქცია, მაგრამ ასეთ რამ გამეფიქრა უცებ, როდესაც ამ თემას ეს შეეხა. თქვენ შეიძლება 4 წლის წინ ეს რომ მომხდარიყო, შეიძლება მაშინ ეფიქრათ, რომ და უბრალოდ გამობმოდა ასე თქვა პოლიტიკური კუდი და შეიძლება ეთქვათ, რომ აი ნაციონალური მოძრაობის მომხრეები არიან, ის აღარ არის ხელისუფლებაში და იმიტომ უშვებენ ამ ხალხს. ძალიან დიდი შანსი რომ ასე ყოფილა. არა ბატონო, მე სხვა რამეს ვთქვა. აქ არ არის საუბარი იმაზე, ვინ ვისი მომხრე იყო, მაგრამ შეიძლება მაშინ ასე მომხდარიყო. პოლიტიკური პრეფერენციები შეიძლება ასე მომხდარიყო, მე არ გამორიცხარ. ფაქტი არის ის, რომ რაღაცა მიზეზების გამო, სუბიექტური თუ ობიექტური მიზეზების გამო აღმოჩნდა, რომ სახელმწიფო უწყებებში არ დასაქმებული ზედმეტი ხალხი. აი ამაზე ვინმე აიღო პასუხისგებლობა? ეს არის აკუმ თავარი საკითხი, იმიტომ რომ თუ იმ ხალხის პასუხისგებლობის საკითხი არ დადგა, ვინც დაუშვა ეს, ჩვენ ყოველთვის შემდგომში შეიძლება იგივე სიტუაცია შევეჯახოთ, რა თქმა უნდა. ჩაივლის ეს ოპტიმიზაციის ტალღაც და შემდეგ ასე ვიღაცას მოუნდება, რომ სამსახურში რაღაცა მიზეზების გამო აიყვანოს დამატებითი თანამშრომლები და შემდეგ ისევ დადგება მათ გაშვების საკითხი და ამ წრეზე ვიტრიალებს სულ. ახლა მაგალითად მე მომივიდა ცნობები იმის თავაზე, რომ თქვა თავდაცვის სამინისტროში ზოგიერთ გაშვებულ თანამშრომელს უკან დაბრუნებას თავაზობენ. ხო? ანუ ესე იგი არასწორად გაუშვეს და მიხვდნენ თუ რა? არ ვიცი მე რადგან ამის უკან, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეს ოპტიმიზაციის პროცესი სამწუხაროდ თქვა გამჭვირვალედაც არ მიდის. ჩვენ არ ვიცით რა პრინციპით ათავისუფლებენ იქ აქ ხალხს, მაგრამ ალბათ აქ საჭირო არის, რომ ამ ხალხის შრომითი და სოციალური უფლებები იყოს დაცული. ზუსტად იგივე შემიძლია ვთქვა თქვენ აზოტიდან გათავისუფლებული 350 მუშა ახსენთ. იქ სხვა ამბავი არის. ეს არის კერძო სტრუქტურა და თუ ჩვენ გადავხედავთ თქო პრაქტიკას, საერთოდ თქო მასობრივი დათხოვნების იგივე ევროპაში, ამერიკაში, როდესაც კერძო კომპანია ვარდება რთულ ფინანსურ ეკონომიკურ სიტუაციაში, ერთ-ერთი თქო ნაბიჯი ამ სიტუაციის გამოსასწორებლად არის სწორედ თანამშრომლების დათხოვნა, წარმოების შემცირება. მაგრამ ამ შემთხვევაშიც კი, როდესაც ხდება მასობრივი დათხოვნა, კანონი ავალდებულებს მათ შორის კერძო სტრუქტურასაც, რომ იყოს მკაცრად დაცული შრომის კოდექსის მოთხოვნები, მათ მიეცეს სამართლიანი კომპენსაცია, წინასწარ შეატყობინონ მოსალოდნელი დათხოვნის თაობაზე და ანუ არ იქნეს დარღვეული მათი უფლებები. ხა მე სამწუხაროდ არ ვიცი რა ტიპის კონტრაქტები ქონდათ გაფორმებული მათ დამქირავებელთა, რა პირობები იყო იქ ჩადებული, როგორ მოხდა მათი გათავისუფლება. იქ ბევრი დარღვევა ბატონო ზალ მაპატე ჩაგეჭერ საუბარში, მაგრამ უბრალოდ ამას ვამბობ, იმიტომ რომ ჩვენ მქონდა ამ თემაზე ერთი კონკრეტული ერთი მთლიანი გადაცემა, მიუძღვენთ ამ თემას და ვიცით რომ საკმაოდ სერიოზული დარღვევებია. მით უმეტეს თუ დარღვევები იყო ამისათვის არსებობს პროფკავშირი, რომელშიც ამაში ხიზობს ფულს და წესი და რიგით ამას პროფკავშირი უნდა არეგულირებდეს, ის უნდა იდგეს თავის სიმაღლეზე და მან უნდა მოახერხოს მუშებსა და დამქირებებში მედიაცია. როგორც ხდება ხომ ცივილიზებულ სახელმწიფოებში? ხდება ეგ პროცესი, მიდის. ბატონო ზალ, რა კი შეგაწყვეტინეთ საუბარი, ორი მსმენელი გულდება, თუ შეიძლება მათი კითხვების მოვისმინოთ და შემდეგ გააგრძელოთ. გისმენთ? ალო. გამარჯობა ბატონო გოგი. გაგიმარჯოთ. პირველ რიგში მადლობა ესეთი მხარდაჭერისათვის, ესეთი გადაცემისათვის, რომლებიც საზოგადოებას ათვიცნობიერებს. მეორე ასე შეგითხო მეკნას ეს მომართა. აი ეს ბრძოლა რაც ხდება, ხომ არ არის ეს ბრძოლა ნეოლიბერალებსა და კონსერვატორებს შორის? აი რო განვიხილოთ ეს, როცა თქვა თვითონ ასე გაგვიგრონ რადიოშიაც არის დაპირისება ძველ ტრადიციულსა და ნეოკონსერვატორებს შორის, როცა ზოგიერთი გადაცემა ეჩინა ეროვნული ინტერესები და აი ესეთი ბრძოლა ხო არ არის რადიოში? თქვენ როგორ გეტყვით ამაზე პასუხი, როგორ იქნება თქვენი? დიდი მადლობა, გიპასუხებთ ბატონო ზალ. კიდევ ერთი მსმენელი გველოდება, გისმენთ? ალო. გამარჯობა ბატონო გოგი. გაგიმარჯოთ. მე სალბი თქვენ სტუმარს.
დიდი მადლობა, დიდი მადლობა. და ვიმედოვნებ ხელმძღვანელობა გაეთვალისწინეს რადიოს ასაკს მიმართებასთან და პრეპმოსპეკაში რასაც ისაკრიებს დახურიდან გამომდინა და იქნება ბატონო გოგი ერთი ჩევა მას თქვენთან ესეთი საქმიანი რომ თქვენს გვერდზე შეიქმნეს გვერდი აი როგორც ჰქონდა მაესტროს და იმით რომელ რადიოს უსმენ 10 რადიო პლუს არცის და სხვა რომ ერთი IP ადრესიდან შეიძლებოდეს თვეში ერთხელ მონიშნა და პლუს ამას კიდე რომელი გადაცემა მოგწონთ ხოლო ბატონო ზალ მე მაინტერესებს თქვენ როგორც ყოფილ კანდიდატს რამდენად თქვენთვის ნორმალურია აი ესეთი განცხადებები აი ჩვენ რაც მოვისმინეთ რეალურ ცივჩეში ზარალიშვილთან რომ ხელმძღვანელობა გენერალ დირექტორის ფინანსური მრჩეველი მისწერის იმას თუ ტელევიზია პიქს როგორ უხდიდა ხელისუფლება 20 მილიონს და ამაზე ფიქრობ წელი 20 წლის განმავლობაში და იმაზე რამდენად სოციალური და სამართლიანია მის მიერ აღებული ხელფასი იმ საქართველოს მოსახლეობისთან მიმართებაში, რომლის ამომრჩეველთა რაოდენობა არის 3 მილიონი ნახევარი და მინიმუმ 15 ლარს რო გაარნოს 3 მილიონი ნახევარი არის სადღაც 45 მილიონამდე გამოდის, რასაც ჩვენ ვიხდით. მინიმუმ ყოველი პენსიონერი თითო ოჯახიდან ისი 15 ლარს ოჯახიდან შეიძლება 100 ლარი შედიოდეს. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ვიცით, ეხლა გავიგეთ, რომ თურმე რადიო იღებს სადაც გამძანდებით 1 მილიონ ნახევარს, ტელევიზია იღებს 28 მილიონ ნახევარს და თურმე 15 მილიონი მიდის აჭარის ტელევიზიაში, რომელიც გაჩილებით უფრო პატარა ვიდრე საზოგადოებრივი მაუწყებლობა და თბილისის ტელევიზია და თქვენ როგორ გქონდათ თქვენ რო ყოფილიყავით ხელმძღვანელობა საიდან დაიწყებით რეფორმას და რაღაც რაღაც მიგაჩნია ის რომ სამყარდება და მენეჯერებმა და ბორდმა სასო რაშულაშია ჩვენი ხელფასები როგორ თუ რაშულაშია ეს მათ აქვს უფლება რომ თვითონ დაინიშნონ ხელფასები როგორც უნდა და შეეჯიბონ რომელიღაც კომერციულ ტელევიზიას და ამითი გაიმართონ თავი რომ იქით რამ ხელფასია თუ არ გინდა სოციალური სამართლიანი სოლიდარული ხელფასები ევროპული სანაკიდან გამოდი გინდათ რომ აღჭერ აღემატებოდეს პენსიონერის პენსია მაშინ როგორც ვთქვიან, ხალხსაც ისიც დაკონია ერთი ცავა და სამულა, თურფასაც აბაღნაროს. არა, მე მგონი ამის ხალხი არის საქართველოში. გასაგებია, მადლობა. დიდი მადლობა. ბატონო ზალ, თუ შეიძლება უპასუხოთ ჩვენი მსმენელების შეკითხვებს, აი ბრძოლა ახსენა ნეო ლიბერალებსა და კონსერვატორებს. ნუ ისეთ რა არის ახლა ჩვენ დაახლოებით ამ შეფასებას. გარკვეულწილად შემელია დავეთახმო, იმიტომ რომ ჩვენ გვყავს თქო ამ მრავალფეროვანი პლურალისტური საზოგადოება, სადაც არიან როგორც თქვა ატრადიციონალისტ კონსერვატორად განწყობილი საზოგადოების ნაწილი, ასევე საზოგადოების ნაწილი, რომელსაც აქვს ესეთ ლიბერალური ან პირიქით უფრო ესეთი ультраლიბერალური შეხედულებები და ბუნებრივია მათი თქო მიდგომები სხვადასხვა საკითხის მიმართ ერთმანეთთან მოდის კონფრონტაციაში. ეს ჩვეულებრივი ход მოვლენა არის ცივილიზებულ საზოგადოებაში, სადაც მიდის საერთოდ ასეთი კონსერვატიული და ლიბერალური მიდგომების დაპირისპირება. მაგრამ ბოლოს და ბოლოს ჩვენ ხედავთ ევროპაში როგორ აქ არის ეს პროცესი და მას შეიძლება არჩევნების ბედეს მოახდინოს აქაზე გავლენა. ასე რომ არ მიკვირს ისიც რომ თოთ იგივე საზოგადოებრივი მაუწყებელთან დაკავშირებითაც არის ეს ლიბერალური და ა კონსერვატიული მიდგომების თქო ჭიდილი მაგრამ იმისთვის არსებობს თქო საზოგადოებრივი კულტურა და იმისთვის არის პოლიტიკური კულტურაც რომ თუნდაც ამ თქო ერთმანეთთან კეთრო დაპირისპირებულ მოსაზრებები ჭირს რაღაც კომპრომისული გადაწყვეტილება გამოინახოს და მე იმედი მაქვს რომ ასეთი კომპრომისი გამოინახება იმიტომ რომ სხვა შემთხვევაში კონფრონტაცია შეიძლება უკვე აღკვეს აღებათო აფორმებში გადაიზარდოს. მე ჯერჯერობით საქართველოში ახლა სამისო მიზეზებს ვერ ხედავ და პრინციპში მე პირადად მიმესალმები იმას რომ ჩვენთან მიდის ასეთი ლიბერალური და კონსერვატიული აზრების ჭიდილი. ბატონო ზალ, მე ესეთი დასკვნა გამოვიტანე მსმენელის შეკითხვიდან, რომ მას უნდა ჩემი მოსაზრებას მოისმინოს, მაგრამ მე მინდა ბოდიში მოგიხადოთ ჩვენ ოძირფასო რადიო მსმენელებო, ვისაც გინდათ რომ შეფასება აქში და პროცესებზე ჩემი პირადი მოისმინოთ, ძალიან უხერხულად მიმაჩნია რომ კოლეგებზე მე ვისაუბრო, ესე იგი მათზე მაღლა უნდა დავდგე და მათი შეფასება დავიწყო, ვინ, როგორ, რატომ. ამიტომ გთხოვთ რომ მე ნუ მომთხოვთ ამაზე პასუხს კოლეგებზე. ნუ მალაპარაკებთ, არ იქნება ეთიკური ჩემი მხრიდან. არ ჩემი მხრიდან
იქნება ახლა ეთიკური ცალკეული ადამიანების თქვა შეხედულებებზე ვისაუბრო, იმიტომ რომ ეს არის ზოგადი პრობლემა საქართველოში და მე ვფიქრობ, რომ ეს ნორმალურია. ხა რა შეიძლება მეორე მსმენელის შეკითხვას? მეორე მსმენელს ჯერ ერთი მაპატიოთ, მე მადლობას მოვახსენებ მოლოდვისთვის. მართლაც დღეს რადიო საერთაშორისო დღეა, თქვენის ნებართვით ბატონო ზალდა იმედია თქვენ შემომიერთებით საერთოდ საქართველოში მოქმედ ყველა რადიო სადგურს და ყველა ჩვენს კოლეგას, არამხოლოდ აქ ჩვენს კოლეგებს, რომლებიც მართლაც ედაღამ ერთად ვართ, მარტომად კი არა, ყველა რადიოს, ვისაც უყვარს რადიო, ვინც მუშაობს რადიოში, ყველას ულოცავ დღევანდელ პროფესიას. დღესასწაულს საერთაშორისო დღეა, ჩვენი დღე მოგხსენებათ, იციან ჩვენ მოსმენელებმა, 23 მაისია, როდესაც პირველი სიგნალი გავიდა საქართველოში 1925 წელს 23 მაისს, ქართული რადიოს დღე ეს არის და ამ დღეს ჩვენ მართლაც აღნიშნავთ ხოლმე მაქსიმალურად როგორც შეგვიძლია საზეიმოდ და საერთაშორისო არის დღევანდელი. ასე რომ ყველას გილოცავთ და ჩვენ რომ მოგილოცეთ ამაში მადლობას მოგახსენებთ. ბატონო ზალ, გააგრძელებთ. ხო, რა შეიძლება მეორე კითხვას, როდესაც მე წარმოადგინე ჩემი მოკლე კონცეფცია საზოგადოებრივი მაუწყებლის განვითარების, ერთ-ერთი მთავარი კომპონენტი იქ იყო საზოგადოებრივი მაუწყებლის როგორც ორგანიზაციის ყოვლისმომცველი შეფასება და დიაგნოსტიკა, რომ ჩვენ გაგვეგო თუ რა სიტუაცია გვაქვს საზოგადოებრივ მაუწყებელში. რა თქმა უნდა, ეს არის საკმაოდ მოცულობითი პროცესი და არ გონია ამისთვის საკმარისი ყოფილიყო, თქვა თუნდა ის 2-3 კვირა, რაც ვთქვათ ამჟამინდელ მენეჯმენტს დაჭირდა, რომ შეფასებინა ეს ყველაფერი. ამას საკმაოდ სიღრმისეული შეფასება ჭირდება და შესაძლოა ისეც გაკეთებულიყო, რომ ჩვენ სპეციალური კვალიფიციური კომპანია დაგვიქირებინა ამისათვის, რომ მას აი გარედან დანახული თვალით ეს კაც აი ასეთი კვლევა მენეჯმენტს დახვდა, ბატონო ზალ, ასე დიდი კვლევა და ძალიან სპეციფიკური ჩატარდა აქ შარშან. მე არ ვიცი რა კვლევა ჩატარდა ეს, იმიტომ რომ ეს კვლევა არ არის საჯარო, ხელი არ მიწოდება მასე, რომ შეაფასო, მაგრამ მათ შორის მან გააკეთა აქცენტის რეპრეზენტატული ნამდვილი, მან გააკეთა აქცენტის სახელფასო პოლიტიკაზე და რა თქმა უნდა სახელფასო პოლიტიკაც უნდა იყოს ასე ვთქვათ იმ აგონირული ვთქვათ ჩარჩოების ფარგლებში, რაც არის სათუ დადგენილი, ხო? ეგ აქცენტი მსმენელმაც გააკეთა. დიახ. ასე რომ არ შეიძლება იყოს რაღაც დრამატული განსხვავებები ვთქვათ ხელფასების ნიხრებს აქვე შორის, რაც არასამართლიანობის განცდას ბადებს თანამშრომლებში. მე ხა ვერ ჩავალ დეტალებში, იმიტომ რომ ჩემ მხრიდან ეს ხა ეს არის იქნებოდა ეთიკური ხაკ საზოგადოებრივი მაუწყებლის შენობაში ვიყო და ვისაუბრო თქვათ ვიღაცის სახელფასო განაკვეთებზე, მაგრამ კიდევ და კიდევ ამბობ, რომ სახელფასო პოლიტიკაც არის ერთ-ერთი ნაწილი საზოგადოებრივი მაუწყებლის მართვის, რომელიც საჭიროებს და იმედი მას მოწესრიგდება, რომ თანამშრომლებს არ კონდეთ იმის განცდა, რომ ვიღაცა უსამართლოდ იღებს საკუთარ ხელფასს. სოციალურ ბატონზალ, რამდენადაც მე ვიცი იმ ინფორმაციის თანახმად, რაც საჯარო სივრცეშიც გამოვიდა, მეც მსმენია სხვადასხვა წყაროები და იყო საზოგადოებრივ მაუწყებელში ამხრივ პრობლემები, როდესაც თქვა ცალკეული ადამიანები იღებდნენ არაპროპორციულად მაღალ ხელფასს და ეს როგორც საზოგადოებაში, ასევე თანამშრომლებში აქ რაღაც უკმაყოფილებას და სავსებით სამართლიანი უკმაყოფილების განცდას იწვევდა და მე იმედი მაქვს, რომ ის რეფორმები, რაც დაიწყო ახალმა მენეჯმენტმა, ამ საკითხსაც მოაწესრიგებს. გველოდება მსმენელი, ბატონო ზალ, მოვისმინოთ მისი კითხვა. ალო, გისმენთ? ალო, გამარჯობა, ბატონო გიორგი. გამარჯობა. მეც მოგილოცავთ პროფესიულ დღესასწაულს, რამეთუ თქვენი და დიო საშუალებითაც ყველა პროფესიის წარმომადგენელს არაზრუსად დაგიხანებიათ ხოლმე თქვენს რომ მიულოცოთ მაგედან თქვენი საშუალებით. მადლობა მინდა გითხრათ კიდევ იმისთვის, რომ ბატონი ზალი მოიწვიეთ სტუდიაში. მერწმუნეთ, ეს დროს კი მენანება, რაცა ეხლა დაურეკე და წავართვი ბატონ ზალს, იმიტომ რომ როცა საინტერესოს
ფასეულს და სამართლიანს ისმენ რესპონდენტისგან და ბატონი ზალი ზუსტად ესეთაც მიმაჩნია იმათგან დიდი მადლობა რომლებიც ხშირ შემთხვევაში ექსპერტებად იწოდებიან მაგრამ არ ვიცი რის გამო ძალიან აცენილი და არასწორი ხედვები აქვთ ხოლმე მადლობა ბატონო ზალ ყველაფრისთვის დიდი მადლობა დიდი მადლობა თქვენ მოლოცვისთვის დიდი მადლობა ასეთი შეფასებისთვის ჩვენი სტუმრის კომენტარებიც მოწონს ჩვენს სველს მადლობა ამისთვის და ბატონო ზალ გააგზელე თუ შეიძლება აი უფრო გლობალური ასე ვთქვათ მასშტაბური შეფასება რომ გაკეთდეს შეიძლება ჯერ ლაცემას კი არ ვასრულებთ მაგრამ პროცესი საიდან როგორ მიდის ახლა ჩვენ ვიცით რომ რამდენიმე წუთი ამდილით მერიასთან რაღაც აქცია ტარდებაო მაგრამ ეს გავცელდა ხმათ აი აქცია ტარდება საპროტესტო ამ დროს კადრი ვნახე დაიდო სოციალურ ქსელებში დაახლოებით 20 კაცი დგას ვიღაცას აწყობს ხმაური სატეხო ვიღაცას აწყობს მოდი თქვათ ღიად არეულობა აწყობს ჯგუფებს გარკვეულს შეიძლება პოლიტიკურ შეიძლება რაღაც სხვა ინტერესების მქონეს ეს ხო ასია საქართველოში იყო ეს ყოველთვის და ახლაც ასია გეთახმებით ასია რა თქმა უნდა არიან ჩვენთან პოლიტიკური ძალები რომლებიც ძირითადად ორიენტირებული არიან დესტრუქციულ აქმედებებზე და ცდილობენ რომ აი როგორც ვთქვა ლელო აი ამით გაიტანონ იმიტომ რომ ახლა რამდენადაც მე ვიცი მერიასთან ეს საპროტესტო აქცია მოაწყო ახლა შექმნილმა რაღაც კოალიციამ რომელშიც ძირითადად გაერთიანებულია ნაცმოძრაობა და მისი სატელიტი ორგანიზაციები და პარტიები და საკმარისზე გადახედოთ მათ შემადგენლობას იოლად დარწმუნდებით ამაში ვინც არიან ისინი წარმოდგენილი პერსონალიები და ორგანიზაციები მაგრამ რაც თავარია თვითონ თემა ამ და მიზეზი ამ საპროტესტო აქციის ეს იყო კონკრეტული მოსამართლის დიდი ვითომ და გადაცემული მილიონი მაგრამ ჯერჯერობით ეს ინფორმაცია არ დასტურდება ყოველ შემთხვევაში ხა კი თავდაპირველად იყო თითქოს რაღაცა ეჭვებოდეს მართაც ასე მოხდა მაგრამ ამის შემდეგ უკვე ჟურნალისტებმა მოიკვლიეს ეს ამბავი პროკურატურამ გააკეთა განცხადება ნუ არ დასტურდება თვითონ მე ამას გააკეთა და არ დასტურდება ეს ამბავი, იმიტომ რომ ეს რომ მართლაც მომხდარიყო, ეს იქნებოდა ფაქტიური პოლიტიკური თვითმკვლელობა ახალისუფლებისათვის. ხო. იმიტომ რომ ეს აბსოლუტურად წინამდებობაში მოდის საერთოდ ყოველგვარი, ასე ვთქვათ, ცივილური სამართლებრივი სახელმწიფოს პრინციპებთან. სხვა რამეზე რო არაფერი თქვა, ეს არის პირდაპირ კრიმინალი, მაგრამ არ დასტურდება ეს ამბავი. აქედან გამომდინარე უბრალოდ ჩემი შეფასებით, რაც ახლა მე ვიხილე და მოვისმინე, ნაცმოძრაობა, რომელიც აკარკათ არის თქო დახელოვნებული თქო თემების აწევაში თუ შეიძლება ასე ითქვას, ეხლა ცდილობს ამ თემის ირგვლივ აწიოს აჟიოტაჟი, თუ გამოუვა, თუ არ გამოუვა, ეს საპროტესტო აქციას ისევე ჩაივლის, როგორც ჩაუვლია თქო წინა საპროტესტო აქციებს, ჩვენ ნახეთ თქო იგი ალბათ გასვათ ა ბოტანიკურ ბაღის აქ თემა იყო და იქ მივიდა ხალხი იგივე ნიკა მელია იყო ცენტრალური ფიგურა როგორც ახლა მაგრამ მე მერე რა ყველა ამა ჩაიარა და ეს თემაც აქ მიივიწყეს ახლაც დაახლოებით ალბათ ასე იქნება იხმაურებენ რაღაც აჟიოტაჟის გამოწვევა შეეცდებიან საზოგადოებაში მედიაც ამაზე ალბათ ერთი ორი დღის განმავლობაში დაწერს რეპორტაჟებს გააკეთებს და როდესაც კლაფერი გაირკვევა და დოკუმენტები დაიდება რაც თავარია მე ვფიქრობ რომ პროტესტის საფუძველის აღარ იქნება თუმცა ნახოთ მე ყოველ შემთხვევაში რაც მე ვიცი ახლა ჯერჯერობით საქმე იმაში არის რომ ეს თანხა არ გადასცემია ამ მოსამართლის ოჯახს და თუ ვინმე წარმოადგენს დამატებით ინფორმაციას ეს გავაცნობთ საზოგადოებას გააცნობა. და ნახოთ. გველოდება კიდევ ერთი მსმენელი. ალო, გისმენთ? ალო, გამარჯობათ, მე ვარ? დიახ, თქვენ ხართ და ბოდიშ იცით ცოტა გახდებინე თუ გას. დიახ. გვერდები მილოცვებს და მინდა გითხრათ რომ რადიო ჩემი ცხოვრების განუყოფელი ნაწილია და არა მარტო ჩემის ამიტომ ხელისუფლებას ვაფრთხილებ რომ ჭკუაზე მოეგოს და თავი დაანებოს რადიოს და რაც შეეხება ახლა თემას აი ვასილ მაკლაფერიძე
როცა აირჩიეს, კანონ დარღვევით მოვიდა საერთოდ ეს პიროვნება, რადგანაც კანონში წერია, რომ ის ტელევიზიის დირექტორი უნდა იყოს აპოლიტიკური. ამაზე კითხვა მექნება თქვენი სტუმარი, რას ფიქრობს? მეორე, თუ ასეთი გრანდიოზული რეკონსტრუქციის ხედვები ქონდა, თუ წარადგინა კონკურსის დროს, რამდენად საქმის კურსია თქვენი სტუმარი? და მესამე ასეთი საკითხია, არჩევნების წელს ტელევიზიის დახურვა, ეს მარტო ტექნიკური პრობლემებით გამოწვეული და არა მარტო ტექნიკური, ეს ძალიან დიდ ეჭვს ვადებს, რატომ მანდამაინც ახლა, რადგან როცა არჩევნები არის? და საერთოდ ტელევიზიის და რადიოს დახურვა საზოგადოებრივ ხაზგანს მინდა ვთქვა, რომ ნიშნავს მოსახლეობის აზრის იგნორირებას და ეს არჩაულის კარგად ხელისუფლებას. მადლობა, მადლობა. რას უპასუხო? ბატონო, ზალ მე მინდა შევახსენო ჩვენს რადიოსმენელებს, უბრალოდ მათ საყურადღებოდ გამოვაცხადებ, ვინც გვიან შემოგვიერთ და რომ ღია სტუდიას დღეს სტუმრობს ანალიტიკოსი ზალ ანჯაფარიძე. დღეს ჩვენ საუბრობთ ოპტიმიზაციის და რეორგანიზაციის საკითხებზე, რაც ზოგადად ქვეყანაში მიმდინარეობს და ძირითადად საჯარო დაწესებულებებში ხდება ეს. აი ამ საკითხზე მუშაობ, საუბრობთ და ერთგვარი ანალიზი გვინდა შემოგთავაზოთ. საითმიდის პროცესი რამდენად მასშტაბური შეიძლება იყოს, რამდენად შეიძლება გამოიწვიოს ამან უკმაყოფილება და რა შეიძლება მივიღოთ აი ამ მუხტით, რა როგორი უკმაყოფილების მუხტი შეიძლება მივიღოთ და როგორ შეიძლება განვითარდეს ასე ვთქვათ მოვლენები. კიდევ ერთი მნიშვნელოვანი შეხსენება, ჩვენ ვართ ღია ეთერში, მაგრამ გადაცემა იწერება და მისი განმეორებით მოსმენის სურვილი თუ გექნებათ, უნდა შეხვიდეთ ჩვენს ვებგვერდზე, რომლის მისამართია რადიო 1.g და შეგეძლებათ რომ ღია სტუდია განმეორებით მოისმინოთ. კიდევ ერთი მსმენელი ჩავთვლით და შემდეგ უპასუხებს ბატონი ზაალი ამ დასმულ კითხვებს. გისმენთ. გამარჯობა. მეც როგორც ყველა გილოცავთ რადიო საერთაშორისო. დღეს არ მგონია რომ სახელმწიფომ დახუროს, ეს მგონია რომ ეს შოკური თერაპია სახელმწიფო მთავრობის წინაშე დააყენეს, უბრალოდ რომ აი თანხები რო არ ყოფნი და ვერ შველიანი მოკროს ფონდს და ასე შემდეგ გაციფრულებას და რაღაცას ტექნიკურ იმას და ეს გადაწყდება, მე მგონი რომ მათ დადებითად, ასე რომ სანერვიულო თქვენ არაფერი არ უნდა ქონდეს, მით უმეტეს ბატონო გოგი თქვენ გადაცემას ნამდვილად არჭირს არაფერი სანერვიულო, თქვენ უნდა იყოთ ეთერში. ეს ერთი. მეორე რაც მინდა, ოპტიმიზაციას როცა შეეხება საკითხი, აქ უნდა დადგეს თვითონ ოპტიმიზაციის ჩამტარებლებს თუ აქვთ გათვლილი და სტანდარტიზებული მეცნიერულად რა ენერგია და რა ფიზიკური ენერგია დაუშვათ, ან გონებრივი ენერგია იხარჯება ამა თუ იმ თანამდებობაზე. ანუ როდესაც მერიის თანამშრომელი მუშაობს დილის 9-10 საათიდან და ჩვენ გვიბარებს დაუშვათ განცხადებისთვის, განხილვისთვის საღამოს 9 საათზე, რა ოპტიმალური გადაწყვეტილება შეიძლება მიიღოს იმ თანამშრომელმა? ფიზიოლოგიური დატვირთვა ხო არსებობს ადამიანის გონებრივი და ფიზიკური, და თუ არსებობს აგრეთვე ინტელექტუალურიც, ხომ მას აქვს კი ის ცოდნა და გამოცდილება, რომელიც საჭირო ამა თუ იმ საკითხის გადასაწყვეტად. ამიტომ ჯერ უნდა გაიანგარიშონ, რომელ საჯარო დაწესებულებაში რამდენი თანამშრომელი სჭირდებათ, რა სახის, რამდენი ბუღალტერი სჭირდება. ასე კი არ არის რომ აიღო და 2000 ლარი ბიუჯეტი, საერთო ბიუჯეტიდან გამოყო და თქვა რომ აი ამაში რამდენი დაქირავება შეძლებთ, იმდენი გავაკეთოთ. იმიტომ რომ იმ ადამიანის შრომის ნაყოფიერება არ იქნება სწორი. ამას მეცნიერული ორგანიზაცია უნდა და შრომის მეცნიერული ორგანიზაცია საბჭოთა პერიოდში იყო ასეთი დარგი და ეხლა ვინმე სწავლობს თუ არა ამას არ ვიცი. ამიტომ არის რომ ვერ ითვლიან. მე ეს მე მგონი არის ბიზნესმენების დაკვეთა. მე თქვენთან იყო ეკონომისტი, ახალგაზრდა ეკონომისტი და მას ვედავე და ასეთი რამ თქვა რომ ბიუჯეტი რაც უფრო მცირეა, მით უფრო უკეთესიაო. ეს რანაირი გაანგარიშება იყო? არც ახსნა, არ იცის იმ ბავშვმა, უბრალოდ უთხრეს, ასწავლეს ახალგაზრდა და გაიმეორა თუთიყუშივით. და როცა კითხვა დაუსვით, მან ვერ გადა აგიხსნათ ყველაფერი სიკეთე, ოღონდ ეს ცუდი აგიხსნა და ბიუჯეტი იმდენად შეამცირეს, რომ აი ესეთი ოპტიმიზაციები დაჭირდა ხალხის გაყრას სამსახურიდან.
მეორე რაც მინდა ვთქვა, რომ ეს ოპტიმიზაცია შეიძლება სულაც არ არის ბიუჯეტიდან გამოწეული, ეს შეიძლება იყოს როგორც განვითარებადი ქვეყნის სტანდარტების მოთხოვნა. იმიტომ რომ თქვენთანვე იყო ბატონო გოგი 2-3 ადამიანი სხვადასხვა დაწესებულებებიდან, არასამთავრობო ორგანიზაციებიდან, რომლებმაც თქვენს კვლევის შედეგები დადეს და თქვენს რომ თქვენ უკეთესად ცხოვრობთო, გაიზარდაო კრედიტების რაოდენობაო, ხალხიდანო, დაბალი ფენებიდანო, უკეთესად ადრე რომ კბილის პასტა და ის იყო რა ქვია სოციალური მასში მოთხოვნაში საპონი და შამპუნი, ეხლა აღარ არისო და უფრო მაღალ დონეზე ახვედითო. შეიძლება ეს მაღალი დონე უკვე განვითარების, ანუ ჩვენ რო განვითარებადი და უფრო სწორად რო თქვა განვითარებადი ქვეყანა ვიყავით, ეხლა განვითარება განვითარებულის პირველ საფეხურზე შევდექი. ეს არ მოეწონა ვიღაცას, იმიტომ რომ გრანტები შეწყდება და არ უნდა ეს, ამიტომ უნდა დაგვაბრუნონ იმ ძველ პერიოდში. ასე რომ ეს უნდა შეისწავლოს ვიღაცამ. ადამიანებმა ჯოჯოხეთში ვერ არ უნდა იცხოვროს ვიღაცის რაღაცა გრანტების და ფულადი დაინტერესების გამო. ძალიან დიდი მადლობა. ასაგებია, მადლობა, დიდი მადლობა. და თქვენი აზრით მაინტერესებს ამ საკითხზე. აუცილებლად გიპასუხებთ ბატონი ზაალი. ბატონ ზაალ, მოდით თანამდებობა არ დავარღვიოთ, მივყვეთ ქალბატონმა უშუალოდ საზოგადოებრივ მაუწყებელთან დაკავშირებით და ახალ დირექტორთან დაკავშირებით დასვა კითხვები, თუ გაქვთ ეს ინფორმაცია და თუ შეგიძლიათ ამაზე უპასუხოთ. ეს არის პირველი ხარ, ახალ დირექტორთან დაკავშირებით ნამდვილად არ მინდა არავით არის დაჩაღრმავებული კომენტარი გავაკეთოთ, ხო არ იქ იქნება ჩვენგან ეთიკური ხო მის პერსონაჟზე თქო საუბარი, ნუ რადგანაც ის ბორდმა აირჩია ან მიიღო ასე გადაწყვეტილება, ეს მისი პასუხისგებლობა არის. კი, მართალია, არის საზოგადოებაში კითხვები მის პოლიტიკურ აფილიაციასთან დაკავშირებით, ალბათ ვინც ამ კითხვებს და ეჭვებს აყენებს, ალბათ აქ გვქთა მის საფუძველი, მაგრამ ნუ მოცემულობა არის ასეთი, რომ დღეს ბატონი მაღლაფერიძე არის საზოგადოებრივი მაუწყებლის გენერალური დირექტორი, მას აქ წარმოდგენილი საკუთარი ხედვა და გეგმა. აქ კითხვა იყო დასმული, რომ მან როდესაც მას უსმენდა სამეურვეო საბჭო, იქ რატომ არ ისაუბრაო ასეთ ცვლილებებზე? რა თქმა უნდა, ის ვერ ისაუბრებდა, იმიტომ რომ მას არ ექნებოდა ხელში ის ინფორმაცია, რა ინფორმაციაც მან მიიღო, როდესაც ის უკვე გახდა გენერალური დირექტორი და მიეცა წვდომა იმ დოკუმენტებზე და იმ ინფორმაციაზე, რაც ინახება თქო შიდა მოხმარებისთვის. ამის შემდეგ შემუშავა მან და მისმა გუნდმა ის გეგმა, რომელიც არის წარმოდგენილი და რომელიც განხილვის პროცესში არის. ასე რომ მოდი დავალოდოთ აქ მოვლენებს და რამდენადაც მე ვიცი, ეს გეგმა უკვე გახდა საზოგადოების ფართო განჯის საგანი და მუშავდება ალტერნატიული გეგმებიც და ვიტოვებ იმეც, რომ ეს პროცესი წავა თქო ცივილიზებული აგზით და არ იქნება მიღებული რაღაც ისეთი გადაწყვეტილებები, რომელიც შემდეგ საზოგადოების ახალი პროტესტის საფუძველი გახდება. რაც შეეხება იმას, გადაცემების დახურვა და არჩევნების წელს, ეს ბძანა ქალბატონმა, დახურვაზე არ არის საუბარი, მით უმეტეს საინფორმაციო უზრუნველყოფა აუცილებლად იქნება. შეთანხმების ბატონო ზაალ, მე მინდა შევახსენო ჩვენს მსმენელებს და შევახსენო სიამაყით, რომ საერთაშორისო დამკვირვებლებმა დადეს ასეთი დასკვნა არჩევნების შემდეგ, რომ ყველაზე დაბალანსებული სწორედ საზოგადოებრივი მაუწყებელი იყო. ჩვენი ინფორმაცია, ჩვენი ტელევიზია და ჩვენი რადიო. ბატონო გიორგი, ეს ყველაფერი, ანუ ეს გაგრძელდება. ეს ყველაფერი არის ძალიან კარგი, მაგრამ არ თუ ამის საშრობას ვხედავენ ჩვენი სველები, უნდა უთხრათ, რომ არ იხურება არც იგივე საინფორმაციო, არც მისი შოუ, რამდენიმე შოუ, ასე ვთქვათ, პოლიტიკური. ჩვენ არ ვიცით ჯერი იხურება თუ არ იხურება, მოდით ესეც ვთქვათ. მაგრამ ამას მენეჯმენტი ამბობს, რომ არ ხურავს. ჩვენ რამდენადაც ვიცით სადღესო მდგომარეობით, ესეც ჩვენ ვიცით ის, რაც გამოცხადა საჯაროდ, რომ 102 გადაცემიდან ჩერდება თუ იხურება ლინგვისტიკური აქვე ჟონგლიორობა არის, მაგრამ ნუ ამით არსი არ იცვლება, ჩერდება 101 გადაცემა და რჩება მარტო მოამბე, ხო? აქედან გამომდინარე, ითქო ბატონ ზაალ, რომ ჩერდება, აქედან გამომდინარე მე მიჩდება და ალბათ ბევრ ადამიანს გაუჩნდება კითხო, რომ როდესაც 2017 წელს ჩვენ გვექნება თვითმართველობის არჩევნები, რამდენად საკმარისი იქნება
მარტო მოამბის არსებობა ეთერში არჩევნების სუფასოდ გაშუქებისათვის და იმისათვის, რომ არჩევნებში მონაწილე ყველა პოლიტიკური სუბიექტის ხედვა იყოს სრულად წარმოდგენილი. გარდა ამისა, რამდენადაც ცნობილია, მეორე არხზე არის გადაცემა, სადაც არის სპეციალური საათები, როდესაც პოლიტიკურ პარტიებს აქვთ საშუალება, რომ ესაუბრონ თავიანთ ამომრჩევლებს. თუ კი ეს გადაცემა გაჩერდა, რა თქმა უნდა, ამით პოლიტიკურ პარტიებს შეზღუდებათ საშუალება, რომ ქონდეთ კომუნიკაცია საკუთარ ელექტორატთან და მეორეც პარლამენტის და კომიტეტების სხვა პირდაპირ ტრანსლაცია. ესეც არის საკმაოდ ღირებული ინფორმაციის წყარო იმისათვის, რომ საზოგადოება მიიღოს ინფორმაცია, რა ხდება მის მიერ არჩეულ საკანონმდებლო ორგანოში. თუ კი ესე ჩერდება, ანუ რა გვრჩება საბოლოოდ? მხოლოდ მოამბე, რომელიც ალბათ თავისი საინფორმაციო გადაცემის მხოლოდ რაღაც პროცენტს დაუთმობს საზოგადოებრივ პოლიტიკურ მოვლენებს. ეს, რა თქმა უნდა, აბსოლუტურად დაუშვებელი და უკვე ესეც ბადებს, ეჭვს იმაზე, რომ ხომ არ არის საერთოდ ჩადებული რაღაცა პოლიტიკური მოსაზრებები. ამიტომაც მე, როგორც ეხა თქვენ შეიძლება უფრო მეტი იცით, რა ხდება აქ საზოგადო მოწყობაში, რომ მე ვიმედოვნებ, რომ ის პოლიტიკური თოქ-შოუები ალბათ არ იქნება ამოღებული ბადიდან. კი ბატონო, და ვიდრე უპასუხებთ კიდევ ერთ მსმენელს, გველოდება ერთ მის კითხვასაც მოვინიშნავ თქვენის ნებართვით. გისმენთ, ალო? მოგესალმებით ბატონო გოგი, მიესალმებით ხელმწიფოს და ყველა მოგესალმებით რადიოს ყველა თანამშრომელს და რადიო მსმენელს მიულოცავ საერთაშორისო დღეს. ეს მარტო თქვენი დღე არ არის, ჩვენი დღეც არის. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. ჩვენ ცოცხლობთ თქვენ. მადლობა, მადლობა. საყვარელო ჟურნალისტებო, აი, როგორ შეიძლება თქვენისანა კვალიფიციური ჟურნალისტი, როგორც თქვენ დანდებით ბატონო გოგი, წლების მანძილზე ჯერ ჩვენ კიდევ გახსოვხართ, აი, სპორტული გადაცემა რომ იყავდათ ხოლმე. ისეთი ბრწყინვალე გადაცემები გაქვთ, როგორ შეიძლება ამ გადაცემების შეჩერება და ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ თქვენ დღეს გაგვახარეთ ჩვენ. აი, ამ წუთში პირდაპირ მართლა სიხარულის სემნები მაქვს, რომ არ შეჩერდება არც ერთი გადაცემა თქვენ. დიდი მადლობა ამისთვის, დიდი მადლობა თქვენ სტუმარს და ვიმედოვნებ, რომ ყველაფერი წარიმართება ისე, როგორც ღირსით ვართ ჩვენ და პირველ რიგში თქვენ კვალიფიციური ჟურნალისტები. დიდი მადლობა. მადლობა, მადლობა ქალბატონს. მე გონი მას კითხვა. შეფასებისთვის მოფობაში კითხვა არ ქონია კიდე. მადლობა, უნდა გადავხედოთ ასეთი კეთილი სურვილი ბატონო. სპეციალის ჩემი სპორტული მიმოხილველობა რომ მახსოვს, ცოტა გამეკვირდა, მაგრამ გამეხარდა. მადლობა, დიდი მადლობა. და ბატონო ზალ, თუ შეიძლება აი შემდეგ ასევე მეცნიერ შესავლაზე რო ბრძანებ და ქალბატონი, ძალიან საინტერესო მოსაზრებები შემოგთავაზო და ეს საერთოდ აღიარებული ჭეშმარიტება, რომ ნებისმიერი რეფორმა, როდესაც წარდება ნებისმიერი ცვლილება, თვითონ ის ყოველთვის უნდა იყოს ჯერ შეფასებული ექსპერტულ დონეზე და ამის შემდეგ ჩაიშვეს უკვე პრაქტიკულ ხმარებაში, ასე რომ რაღაც ახალი განსაკუთრებული მას არაფერი თქოს. ეს ყოველთვის ასე ხდებოდა და ასეც ხდება, რომ ყველაფერს ჭირდება ექსპერტული შეფასება. ამის გარეშე ის პროდუქტი, რომელიც აი პრაქტიკულ ხმარებაში ეშვება ისე, რომ მას წინასწარ არ აქვს მიღებული ექსპერტული შეფასება, ის შეიძლება აღმოჩნდეს არასათანადო პროდუქტი და ის შედეგები ვერ მოიტანოს, რა შედეგსაც მისგან ელის მისი გამომყენებელი. ასე რომ, რა თქმა უნდა, მე ვეთანხმები სრულიად ამ მოსაზრებას, რომ საჭიროებს მეცნიერულ და ექსპერტულ შეფასებას. კიდევ ერთი მსმენელი ჩავთოთ. ალო, გისმენთ? ბატონო გოგი, მოგესალმებით, მივესალმებით თქვენ სტუმარს. მოგესალმებით. რამდენი ხანია ესე იგი დღეს ნია ბახტაძის გადაცემა იყო, გუში იგი ქალბატონი თამარის ჯანმრთელობა იყო. ვერ იმდენი მსმენელი ვეკავს, იმდენი ის არის, რომ ვერ ვასწრებთ, რომ გამოვხატოთ თქვენ გვერდში თანადგომა და უბრალოდ მე მინდა რომ ყველას ეხლა ხმის რეჟისორს ესაუბრებოდი, რომ აი ვინც არ ჩანს პირდაპირ ეთერში და თქვენ ხელს ეხმარებიან და ხელს გიწყობენ, ყველას მინდა დიდი თანადგომა და სიყვარული გამოვხატო და
უბრალოდ მე ერთი რამე რაი რისის დავრეკე რომ აი ყოველას მინდა რომ საქვეყნოდ განაცხადო რომ ვერ წარმომიდგენია რომ ბილას გავიღვიძო და ამ რადიოს არ მოუსმინო რა აი ვერ წარმომიდგენია ეგეთი რაღაცა არ მოხდება დარწმუნებული არ გინდა არ წარმოედგინოთ რადიო იმედია რომ იქნება სულ დიდი მაგრამ არა მე ჩვენ რადიოზე ვიძახი მე ამ რადიოზე ვარ გაზრდილი ჯულიეტა ვახსაგდებს რომ მიყვარდო მიყავდა პიონერთა დაფიონი ე მაშინ ესე იგი სკოლის მოსწავლე ვიყავ და იქიდან მოყოლებული დღევანდელ დღეზე დღეს 70 წლისა ვარ დიდი მადლობა მინდა რომ სიყვარულით მოგეფეროთ ყველას და გისურვებ წარმატებებს დიდი მადლობა დიდი მადლობა ასეთი თბილი სიტყვებისთვის ბატონ ზალ ხო შეხოთშურის აი ეხლა ამ სპენელების მოსაზრებებმა ასეთი ეს გამახსენა რომ ახალი მენეჯმენტის წარმომადგენლობა თქვა ასეთი რაღაც რომ აი მე რა რომ რომელიღაც კონკრეტული გადაცემა ვიღაცებს მოსწონთ თავარი მისი რეიტინგი არისო ცოტა არის არიზომება ყველაფერი რეიტინგით ჩვენ უპირველეს ყოვლისა საზოგადოებას უნდა მოусმინოთ ხალხის ხმას უნდა მოусმინოთ და მასთან ერთად გავეთვალისწინოთ ის რეიტინგი რაც გამოყავს ამ აკუტეკ კლინიკურ საშუალებებს თუ თქვათ რადიოს ასმენადობის თუ ტელევიზიის ამ კონკრეტული პროგრამის ხურებადობის კუთხით საზოგადოების აზრის გაუთვალისწინებლობა არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება. ამიტომაც ჩემი რეკომენდაცია იქნებოდა რომ ის ხალხი ვინც იღებს გადაწყვეტილებებს თქო გადაცემის შეჩერება არ შეჩერების თავზე უფრო მეტად დაეკითხონ ამის თავაზე საზოგადო უფრო მეტად გაეთვალისწინო საზოგადოების აზრი რომ შემდეგ რაც გართულებები არ მივიღოთ ამის გამო რაც რა თქმა უნდა არავის ჩვენ ეს არ გვინდა. ბატონ ზალ, აი ამ შემთხვევაში კონკრეტულად საზოგადოებრივი მაუწყებლის შემთხვევაში ყველა მოუთმენლად ველით ხუთშაბათისთვის დაგვირდა ჩვენი სამეურვეო საბჭო რომ ეს კრიტერიუმები უნდა დაიდოს როგორ რანაირად შეფასდება გადაცემები, რა ქულები მიენკუთვნება, მე გამომდინარე აქედან მენეჯმენტი გვეუბნება უკვე რომ დარჩება, რომელი დარჩება, რომელი არ დარჩება. ბატონ გოგი, ჩიტრა არის ახლა მე ძალიან ბევრი ორგანიზაციის შეფასება დიაგნოსტიკაში მაქვს მიღებული მონაწილეობა ვიცნობ ამ სისტემას მეტნაკლებად ამ კრიტერიუმების ქულების შემუშავების სისტემას ახლა მე ძალიან მაინტერესებს ვინ ანუ რის საფუძველზე მოხდება ამ კრიტერიუმების შემუშავება. მოიტყვიან ალბათ მეც ძალიან მაინტერესებს და ყველას ბატონ ზა. ვინ წერს ამ კრიტერიუმებს, ყოფნის თუ არა ახლა ბორდს, სადაც სხვადასხვა პროფესიის ადამიანები არიან შეკრებილი, თქო კომპეტენცია და კვალიფიკაცია რომ ეს კრიტერიუმები არ შემუშავონ. ანუ ეს ყველაფერი აი ეს გაცხადდება ხუთ ჩაბას. საჯარო უნდა იყოს თუ აი რა კონკრეტულად რა კრიტერიუმებით როგორ შემუშავდა კი ბატონო როგორ შემუშავდა ვინ შემუშავა რომ ყოველგვარი სუბიექტივიზმი იქნეს გამორიცხული რომ საზოგადოებაში კიდევ კითხვები და ეჭვები არ გაჩნდეს აი ეს არის თავი ბოლოს არის დღევანდელ გადაცემაში ბოლო იმიტომ რომ დრო გვეწურება ალო გისმენთ ალო მე გისმენთ რადიოს მოცილით ან ჩაუწიეთ დიახ გისმენთ გისმენთ მოგესალმებით. გამარჯობა. დღევანდელ დღეს გილოცავთ. დიდი მადლობა. და ისეთ ჭირდება ჩვენ საზოგადოებას, ისეთ ჭირდება პირველი ხაზი, ეს თქვენი რადიო. სადაც ყველა გადაცემა არაჩვეულებრივია. მე ერთ-ერთ გადაცემას ვერ მიცემდი ნაკლებ შეფასებას. შეიძლება ისეთ ვინმე დაგინიშნონ, რომელიც თვითონ შესაძლებელია. თქვენ ხარში გიდგათ მთელი საზოგადოება და ღმერთს მარკნას რომ ბილას თქვენი პირველი არხის ხმა არ გავიკოთ. დიდი მადლობა, ხალბატონ. დიდი მადლობა მხარდაჭერისთვის. კიდევ ერთი მხარდამჭერი ამ დღეებში ძალიან ბევრი ადამიანი გვირეკავს. ყველას დიდი მადლობა. მე სულიად მესმის საზოგადოების რეაქცია. არა, მე ამას ეს ბოლოს არის იყო უკვე ბატონ ზალ და კიდევ ერთი მხარდაჭერა თქვა ამ ქალბატონზე თქვი და ძალიან ბევრი გვირეკავს თქვენ არ ვიცი შეიძლება ასე ვერ უსმენთ ჩვენს გადაცემებს მაგრამ პრაქტიკულად ყველა გადაცემის როგორ არ უსმენთ ყველა გადაცემის შემოდის შემოდის ასეთი ზარები და დიდი მადლობა ჩვენს მსმენელებს ასეთი მხარდაჭერისთვის ბატონ ზალ ახლა თუ შეიძლება ვინედან დრო გვეწურება პრაქტიკულად ბევრ მიმართულებას ვერსაკიც შეეხეთ ჩვენს დღევანდელ გადაცემაში
და ის რომ ოპტიმიზაცია მიმდინარეობს, ის რომ როგორც ჩანს, ალბათ თავარი დასკვნა ეს არის, როგორც ჩანს სახელმწიფომ, ხელისუფლებამ მოინდომა, რომ არსებული სახსრები უფრო რაციონალურად ხარჯოს და უფრო მიზანმიმართულად. ეს ალბათ მისასალმებელია, მაგრამ რა უნდა გაკეთდეს იმისათვის, რომ სამართლიანად და კარგად განხორციელდეს ყველაფერი, ეგ გითხარით. ბატონო გიორგი, საერთოდ ყველაფერი ფასდება შედეგით, ხო? რა თქმა უნდა. ამაზე მეგონი ვთანხმდებით ყველა. შესაბამისად, ოპტიმიზაციის შედეგს ჩვენ შევაფასებთ და დავინახავთ მას შემდეგ, რაც ოპტიმიზაცია გამოვლილი უწყებების თუ სამინისტროების მუშაობა შევაფასებთ. აქ დასრულდება ეს კალენდარული წელი და ჩვენ ნახავთ, რამდენად ხარისხიანად, რამდენად გამართულად მუშაობს ესა თუ სამინისტრო ჩატარებული ოპტიმიზაციის შემდეგ. ასევე იმედია გავიგებთ, რომ ოპტიმიზაციის შედეგად გამოთავისუფლებული ის ფული რამდენად ეფექტურად დაიხარჯა და რამდენად მოხმარდა იმ მიზნებს, რისთვისაც იყო ისინი გამიზნული, როგორც ამას აცხადდება. აი ხა მაგალითად თავდაცვის სამინისტრო ამბობს, რომ 32 მილიონი თქვა ლარი დავზოგეთ ამ ოპტიმიზაციის შედეგად და ამ ფულით თქვა შეერაღებოდა, თქვა წამალი უნდა ვიყიდოთო, თუმცა მე არ ვიცი ხა საქართველო ვისთან აპირებს აქ ბრძოლას, მაგრამ ყოველ შემთხვევაში კარგით ეს მათი გადასაწყვეტია, მაგრამ წლის ბოლოს ჩვენ შევაფასებთ, რომ ოპტიმიზაციის შედეგად ესა თუ ის სამინისტრო ხარისხობრივად უკეთესად მუშაობს ვიდრე ადრე, ეს იქნება კრიტერიუმი იმისა, თუ გაამართლა თუ არა ოპტიმიზაცია. დასაკვირველია, რა თქმა უნდა. მადლობა ბატონო ძალ. ანალიტიკოსი ზაალ ანჯაფარიძე სტუმრობდა ღია სტუდიას. თქვენთან ერთად უკვე მადლობა უნდა უთხრა ჩვენს მსმელებს, განსაკუთრებით ყველას, ვინც მოგვილოცა რადიო საერთაშორისო დღე, ვინც კიდევ ერთხელ გავემეორებ ამ დღეებში ძალიან აქტიურად გვიჭერს მხარს, ყველა ჩვენს მსმელებს დიდი მადლობა. დღეს ვინც დაგვირეკა და ვინც ვერ დაგვირეკა, მთავარია მადლობას ვეუბნები ჩვენ ყველას, ვინც გვისმინა. მადლობა დღესაც მიიღეთ ჩვენი შემოქმედებითი ჯგუფი და ნათე არველაძე, ლელა ვაშაკიძე, თეა ბიჭაშვილი და გიორგი ჩოკოშვილი მუშაობდით გადაცემაზე. ღია სტუდია თქვენთვის გაიღება ხვალ. გემშვიდობით, საუკეთესო სურვილებით. Студия.